Levilis Mamulis, საქართველოსთვის გადმოცემის აქტს ხელი ერთ თვეში მოეწერება Levilis Chatos Mamulisa და ქონების საქართველოსთვის გადმოცემის დასვლითი ნოტარიული ხელმოწერის წინაშე შემაჯამებელი სხდომა, რომელსაც დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი თავმჯდომარეობდა პარიზში საქართველოს საელჩოში შედგა. Მხარეებს შორის შეთანხმდა Levilis Mamulis საქართველოსთვის გადმოცემის უზრუნველსაყოფა საჭირო ღონისძიებები და ნოტარიულ აქტზე ხელმოწერისთვის წინასწარ მოსამზადებელი ტექნიკური დეტალები. ძალიან დიდი მისრული არა, მაგრამ უმრავლესობა მოაწეს ამ დოკუმენტს, იმიტომ რომ მოიხსენებათ ქალბატონ ნატალია ჯორდანია გარდაიცვალა და ფრანგული ნოტარიატის მიხედვით მიმდინარეობს მისი მემკვიდრეობის დადგენა. ფაქტია, რომ სრული გადმოცემა მოხდება ბოლო ხელმოწერასთან ერთად, მაგრამ მიმდინარე წლის სექტემბრის ბოლომდე ოჯახთა ძირითადი რაოდენობის მიერ ხელმოწერა დოკუმენტს ქმის შეუქცევაც და დაჩენილი იქნება მხოლოდ ტექნიკური Levilis Mamulis საქართველოსთვის გადმოცემის შესახებ საკმაოდ ხანგრძლივი 4 საათზე მეტ ხანს გაგრძელდა იყო რთული მომენტებიც, მაგრამ საბოლოო კონსტრუქციული შემაჯამებელი ეტაპით დასრულდა. საბოლოოდ შეჯამდა შედეგები, შეჯამდა ის თუ რა როგორ ვითარდება გადმოცემის პროცესი. დიდი იმედი გვაქვს, რომ დავსახეთ ყოველ შემთხვევაში გეგმები, რომ სექტემბრის ბოლოსათვის გადმოცემის საბოლოო აქტს მოეწერება ხელი.